ავერსში შავი პარასკევის კვირეული დაიწყო მომხმარებლებს სხვადასხვა დასახელების მედიკამენტებსა და პროდუქციაზე უპრეცენდენტო 100%-ამდე აქციები ელით. ეხა თათია კაკვიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში და თათია გვეტყვის მეც ის ავერსის ერთ-ერთ ფილიალში იმყოფება და თუ რა გავრცელდება 100%-იანი ეს სპეციალური რა არის ესეთი სპეციალური შეთავაზები და 100%-იანი ფასდაკლება და საერთოდ რა დარჩება მაქაურობისგან გვეტყვის თვითონ ახლა უფრო მეც თათია დილამშვიდობისა და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი, მივესალმები საქმეენდილას მაყურებელს. ჩვენ ვართ ახლა ავერსში, დიდი დიღმის ერთ-ერთ ფილიალში, სადაც ფაქტობრივად დაიწყო შავი პარასკევის კვირეული. ზოგადად აბსოლუტურად ყველა პროდუქტზე თითქმის 50%-იანი ფასდაკლება ვრცელდება, თუმცა დამატებით მომხმარებლებს ეგრეთ წოდებული შერჩევითობის პრინციპით შეუძლიათ პლუს 10, 30 და 50%-იც კი ისარგებლონ. ყველაზე საინტერესო მე ვფიქრობ კიდევ ის არის, რომ ასევე შემთხვევითობის პრინციპით შეიძლება ეგრეთ წოდებული ჩეკის განულება ის აქციითაც ისარგებლონ მომხმარებლებმა. ახლა ჩვენთან არის ავერსის წარმომადგენელი ლანა ყიფშიძე და ლანა, მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან რო ხართ და გვითხარით რას გულისხმობს ეს ჩეკის განულების აქცია. მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო შემოთავაზებებით წარსდგა დღეს წელს, ასე ვთქვათ, ავერსი ჩვენი მომხმარებლების წინაშე. გარდა იმისა, რომ გვაქვს 50%-იანი ფასდაკლებები ჩვენი წამყვანი ბრენდების ფაქტობრივად სრულ ასორტიმენტზე, ასევე გვაქვს დამატებით სიურპრიზები ჩვენი მომხმარებლებისთვის. რას ნიშნავს ეს აქცია? ჩეკის განულების ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ შანსი, რომ გარდა იმისა, რომ შეიძლება პროდუქტებს ფასდაკლებით 50%-იანი ფასდაკლებით ჩვენს საყვარელ ბრენდებს, ასევე გაქვთ შანსი, რომ როდესაც მიხვალთ ალორესთან და უნდა გადაიხადოთ თანხა, შეიძლება ჩვენ თანამშრომელმა გითხრათ, რომ თქვენ არ გქოთ გადასახდელი თანხა. ეს ვრცელდება აბსოლუტურად ყველა პროდუქტზე, როგორც მივგზე, რომელიც წარმოდგენილია დარბაზში, ანუ ეს არის არა მედიკამენტების სრულ ასორტიმენტზე ვრცელდება, როგორც ბავშთა მოვლის საშუალებებზე, ასევე კვებაზე და ასევე კოსმეტიკაზე და ყველა ადამიანს აქვს შანსი, რომ გახდეს იღბლიანი და ისარგებლოს ამ აქციით. და ნამდვილად ახალი ბრენდი შევნიშნე თქვენ სტენდებზე და მაინტერესებს ამ ახალ მიმართულებებზე თუ ვრცელდება ფასდაკლებები და აქციები. კი, სხვათა ესეთი განსაკუთრებული ფუფუნება, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ დავიმატეთ ბოლო დაახლოებით 2 თვის განმავლობაში ორი ახალი ბრენდი, როგორც არის დიკლარი და კირინესი და ამ ბრენდებზეც ვრცელდება 50%-იანი ფასდაკლება, რაც ნამდვილად ძალიან ისეთი კარგი შეფასება. ისევე როგორც დეკორატიული კოსმეტიკის მიმართულებითაც არის, ხო, გარკვეული აქციები. ნამდვილად ვერ დავტოვებდით ქალბატონებს დეკორატიული კოსმეტიკის გარეშე და მე საუდაზეც ვრცელდება 50%-იანი ფასდაკლება. მე შევნიშნე კიდევ ესეთი კითხვის ნიშნები. რას ნიშნავს კითხვის ნიშნები? კი, კითხვის ნიშანი გამოხატავს ზუსტად იმ შინაარს, რომ ნებისმიერ მომხმარებელი შეიძლება გახდეს დამატებით ფასდაკლების, ასე ვთქვათ, მფლობელი და ისიც აქვს შანსი, რომ გაუნულდეს ჩეკი. ანუ ჩვენ არ ვიცით რეალურად ბაბეზე, რომელზეც არის 50%-იანი ფასდაკლება, ჩვენ არ ვიცით, როცა მივიღოთ სალაროსთან, შეიძლება აღმოჩნდეს იღბლიანი და დამატებით მივიღოთ 30-50%-იანი, ან სულაც უფასოდ მივიღოთ ეს პროდუქტი. და არა მხოლოდ ეს პროდუქტი, მთლიან შენაძენს მომხმარებელი, რომელსაც წარადგენს სალაროსთან, თუ ის იქნება ზუსტად ის იღბლიანი, ვისაც ეკუთვნის ამ აქციაში, ასე ვთქვათ, ხო, მონაწილეობა. მთლიან შენაძენს ეს რამდენი პროდუქტიც არ უნდა იყოს, მიიღებს უფასოდ. სრულიად უფასოდ. დიდი მადლობა. საინტერესო სტენდა ვართ ახლა ჩვენ პირისხროს მოვლის საშუალებები, რომლებზეც ასევე ვრცელდება ხედავთ ეს ფასდაკლებები და ყველაზე მოთხოვნად სექტორში მინდა რომ გადავინდეს, ხოს არის ბავშთა კვება და ბავშთა მოვლის საშუალებები. ამჯერად უკვე ლუკას ელაგაძეა ჩვენთან ერთად და ლუკა გვეტყვის კონკრეტულად რა და რა სახის პროდუქციაზე ვრცელდება და რამდენ პროცენტიანი ფასდაკლებები. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა, ბავშთა კვებისა და მოვლის კატეგორიას არ არის გამონაკლისი შავი პარასკევის კურეულში და ჩვენს ქსელში უკვე დაიწყო გარკვეული აქციები. მაგალითად, ყოველ საყვარელი ფრუტონანა, რომელზეც გვაქვს 40%-იანი ფასდაკლებები მის სრულ ასორტიმენტზე და ასევე გვაქვს ფაფების სრულ ასორტიმენტზე სხვა ფასდაკლებები ისეთ ბრენდებზე, ისეთ მოთხოვნად ბრენდებზე, როგორც არის მაგალითად ჰუმანა, ჰეინცი და ნესტლე, არის ძალიან საინტერესო აქციები და ასევე რა თქმა უნდა, მარტო კვებით არ შემოგვიფარგლებით, არის ბავშვების მოვლის კატეგორიის ნაწილი, სადაც ბებლი და ბეიბო შემთხვევაში გვაქვს 40%-იანი ფასდაკლებები. ბავშვების ბეიბო ძალიან საინტერესო ბრენდია თავის სრული ასორტიმენტით, რომელიც არის საინტერესო როგორც მშობლებისთვის, ასევე ბავშვებისთვის, ანუ ძალიან საინტერესო პროდუქტია და მე მგონი საინტერესო ფასდაკლებას გამოგვივიდა და ასევე გვაქვს ბრენდ ჩიპოლინოზე 50%-იანი ფასდაკლება, რომელიც ასევე ყოველს ძალიან მოეწონა, როგორც ჩაცეფიქროთ ჩვენ. დიდი მადლობა.
მადლობა მაყურებელს იმასაც შევახსენებ, რომ ფაქტობრივად ამ მიმართულებაზეც ბავშვთა მოვლის საშუალებებზეც შეიძლება ჩეკის განულების აქციით ისარგებლონ მომხმარებლებმა. კიდევ ერთ რაღაცას შევახსენებ მაყურებელს, რომ ავერსი 28 წლის გახდა და გასული კვირიდან მოყოლებული ფაქტობრივად გრძელდება და გრძელდება ფასდაკლებები და აქციები. რაც მთავარია ამ აქციებით, შავი პარასკევის კვირეულში სარგებლობა საქართველოს ყველა რეგიონში შეუძლიათ მომხმარებლებს დღეიდან და უფრო დიდი ხნის განმავლობაში. მადლობა თათია, წარმატებები, წარმატებული დღე თქვენ, წარმატებები იუბილარ ავერს, რომლის იუბილეს აღნიშვნა გრძელდება ჯერ კიდევ. მიაკითხეთ ავერსის შესაბამის სავაჭრო მაღაზიებს და ცენტრებს.